სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ბავშვები დალოცა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა პარაკლისი ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში აღავლინა. კათოლიკოს პატრიარქმა ღვთისმსახურების დაწყებამ და შეკრებილებს ქადაგებით მიმართა. დღესვე მრევლ საშუალება მიეცა, რომ მოელოცა წმინდა გიორგის წმინდა ნაწილი და მადლის ქვა, რომელიც წმინდა დავით გარეჯელმა იერუსალიმიდან საქართველოში ჩამოაბრძანა. კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით 14 იანვარს საღამოს 5 საათზე საახალწლო პარაკლისი სიონის საპატრიარქო ტაძარში აღევლინება. ყველას გილოცავთ ქრისტეს შობის დღესასწაულს და ახალ წელს. მადლი ღვთისა, მადლი ახლად შობილისა, ძისა, უფლისასა, იესო ქრისტესი, იყოს თქვენ ზედა და ჩვენ ბავშვებს ზედა. დღეს ჩვენ ვლოცავთ ჩვენს ახალგაზრდობას, ჩვენს ბავშვებს, ჩვენ ვლოცავთ ჩვენს ნაწლულებს და მთელ საქართველოს. და საოცარი დამთხვევა დღეს არის დღესასწაული 14,000 ბავშვისა, რომელიც მოსპო ირადი მეფემ. 14,000 მოწამე ბავშვის მადლი შეგეწიო თქვენ და საქართველოს. დიდხარ შენ უფალო და საყვირელ არიან საქმენი შენი. დღეს ჩვენ გამოვითხოვთ მადლსა უფლისასა ჩვენი შვილებისათვის. მშობლებმა უნდა დალოცოთ თქვენი შვილები. მშობლის დალოცვა არის ღვთის დალოცვა. ამიტომ ყოველ ორშაბათს ჩვენ გვექნება ბავშვების დალოცვა. თქვენ გექნებათ საშუალება, რომ ემთხვიოთ მადლის ქვას, რომელიც ჩამოიტანა იერუსალიმიდან დავით გარეჯელმა. და თქვენ გექნებათ საშუალება, ემთხვიოთ ნაწილსა წმინდა გიორგისა. წყალობა და სიხარული და მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, მამისა და ძისა და სულისა წმინდისა, იყავ თქვენ ყოველთა თანა. ამინ. მოგახსენებთ, რომ ხუთშაბათს არის ახალი წელი. ხუთშაბათს საღამოს 5 საათზე სიონის საპატრიარქო ტაძარში ჩატარდება საახალწლო წელი პარაკლისი. და ჩვენ დავლოცავთ მომავალ წელს, დამდეგ წელს, რომ მშვიდობას და სიხარული სუფევდეს ქვეყანასა ზედა. დიდება მაღალთა შინაც ქვეყანასა ზედა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცსა შორის სათნოება. მახსოვს, თავიდან რომ მოვედი ეკლესიაში 80-იანი წლების ბოლოს, იყო ესეთი ტრადიცია, უწმინდესი ატარებდა ყოველ ორშაბათს სიონის ტაძარში პარაკლის და ახლა უწმინდესის ლოცვაკურთხევით აღდგა. რაღაც ძალიან მძიმე დრო არის ახლა ბავშვებისათვის, რაღაც ბავშვები ქვეყნის მოსიყვარულე თუ ნააღიზარდონ ღვთისმორწმუნეება, და ეს მხოლოდ ეკლესია შეუძლია მისცეს. ბედნიერები ვართ, რომ უწმინდესთან მოვედით და დალოცა ჩვენი შვილები. სასარგებლო ტრადიციებია ძალიან. ეს არის აუცილებელი საქართველოსთვის, ოჯახის სიმტკიცისთვის, და მე რავის მოხარული ვიქნები, რომ გაგრძელდეს ეს ტრადიციები.
საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 11 იანვარს ჰეროდეს მიერ წამებულ 14000 ჩვილ მოწამეს იხსენიებს. ამ დღეს ასევე აღინიშნება ღირსი მარკელის, დაუძინებელთა სავანის წინამძღვრისა და ღირსი თადეოს აღმსარებლის ხსენების დღე. ქრისტეს შობის შემდეგ, როდესაც მაცხოვრის განკაცების ამბავი ჰეროდემ შეიტყო, შეკრიბა ებრაელთა მღვდელმთავრები, წიგნობრები, მოგვები და გამოიკითხა ყველაფერი იესოს შესახებ. შემდეგ კი გადაწყვიტა, რადაც უნდა დასჯდომოდა ახალშობილი მოეკლა. მან სპიერებით უთხრა მოგვებს: მივედით და გამოიკითხეთ ჭეშმარი და ტყრმისა მისთვის და რა ჟამს ჰპოოთ იგი, მითხარით მე, რაითამეცა მივიდე და თაყვანის ვცე მას. ვარსკვლავთ მრიცხველები იერუსალიმში აღარ დაბრუნდნენ და ზეციური განცხადების სამებრ სხვა გზით წავიდნენ თავიანთ ქვეყანაში. როდესაც ჰეროდე მიხვდა, რომ განკაცებულ მესიას ვეღარ იპოვიდა, ბრძანა ბეთლემში ყველა ყრმა ამოეწყვიტათ. მას იმედი ჰქონდა, რომ დახოცილ ბავშვებს შორის იქნებოდა ის შვილიც, რომელიც თავის მეტოქედ მიაჩნდა. მესიის განკაცების დროს მეფის მიერ მოწყვეტილი ჩვილები პირველმოწამეები გახდნენ. ჰეროდეს რისხვა დაატყდა თავს ასევე სვიმეონ ღვთისმიმრქმელსაც, რომელმაც ტაძარში მესიის განკაცება საჯაროდ დაამოწმა. ჰეროდეს მრისხანება და ბოროტება დაუსჯელი არ დარჩენილა. უფლისნებით მას საშინელი სენი შეეყარა და ტკივილებისგან დიდხანს იტანჯებოდა ცოცხლად დარჩენილი. ეშმაკეს ჭურჭლად ქცეულმა დაუნდობელმა მეფემ თავისი ცოდვების ნუსხას სიკვდილამდე ბევრი სხვა ბოროტებად შესძინა. მან დახოცა იუდეველი მღვდელმთავრები და მწიგნობრები, ღვიძლი ძმა და სიძე, მეუღლე მარიამი სამი შვილით და სინედრიონის წევრი 70 ბრძენკაცი. საქართველოში პირველი ტექნოლოგიური პარკი პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გახსნა. ტექნოლოგიებისა და ინოვაციების განვითარების ცენტრი ინკუბატორებს, სასწავლო დაწესებულებებსა და ლაბორატორიებს მოიცავს. მიმდებარე ტერიტორიაზე დიდი კომპანიებისთვის ერთობლივი სამუშაო ადგილები და რეკრეაციული სივრცეც არის განთავსებული. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის დიმიტრი ქუმსიშვილის განცხადებით, ტექნოპარკი ქმნის ერთიან ეკოსისტემას, რომელიც ინოვაციურ იდეებს განავითარებს. მისივე განმარტებით ინიციატივის მიზანს ცოდნაზე დაფუძნებული მცირე და საშუალო საწარმოების რაოდენობის გაზრდა და მათი განვითარება წარმოადგენს. ტექნოლოგიური პარკი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ინიციატივით შეიქმნა. ღონისძიებას მთავრობის, დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩვენ გავხსენით პირველი ტექნოლოგიური პარკი ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არის თავიდან ბოლომდე დაკომპლექტებული იმ ყველა საჭირო მოწყობილობა დანადგარით და ასევე აქ გაეწევა ყველა საჭირო მომსახურება დაწყებით ბიზნესებს იმისათვის, რომ მათ განავითარონ თავიანთი იდეები. მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ის, რომ ყველა ეს მოწყობილობა დანადგარი და ყველა ის მომსახურება, საკონსულტაციო მომსახურება, რომელიც აქ არის თავმოყრილი, შესაძლებლობას მისცემს ჩვენ ახალგაზრდებს, რომ მათ თავიანთი იდეების ჰორიზონტი ძალიან გაზარდონ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიხსნა ტექნოლოგიური პარკი. ეს მიცემს ყველა ადამიანს, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, იმის საშუალებას, რომ თავიანთი იდეები, ასე ვთქვათ, გარდაქმნან რეალობაში. მისასალმებელია ის, რომ სახელმწიფო გამოთქვავს თანადგომას და მე დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანი, ბევრი ახალგაზრდა იქნება ჩართული თავიანთი პროექტების განხორციელებაში. კლაუს და სტატისტიკის მიხედვით გამოარჩიეთ, რომ მოთხოვნა სწორედ ხისათვალეების იყო და გადაწყვეტეთ შეგვექმნათ ხისათვალეები. სწორედ ამ პროექტმა და ამ კომპანიამ აქვს საშუალება, რომ გაგვეხორციელებინა ეს თეორიულიდან გადმოგვეტანა პრაქტიკაში ეს ყველაფერი. თბილისისა და ქუთაისის საგამოცდო ცენტრებში პედაგოგებისა და პედაგოგობის მსურველთა გამოცდები დაიწყო. ტესტირება ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებულ საგნებში იმართება. რეგისტრაცია ზამთრის სესიისთვის 10000-ზე მეტმა აპლიკანტმა გაიარა. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მაია მიმინაშვილის განცხადებით, 2016 წლიდან მსურველებს გამოცდის ჩაბარების შესაძლებლობა წელიწადში ორჯერ, ზამთარსა და ზაფხულში მიეცემათ. მისივე განმარტებით დარეგისტრირებული პედაგოგები გამოცდებს ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატით ჩააბარებენ, რაც მხოლოდ ტესტის ელექტრონულად მიწოდებას ითვალისწინებს. პედაგოგებისა და პედაგოგობის მსურველთა გამოცდები 13 იანვრამდე გაგრძელდება. 10000-ზე მეტმა პედაგოგმა გამოცდა სურვილი მიიღო მონაწილეობა გამოცდების 3 დღის განმავლობაში გასტანს.
დღეს დაწყებით კლას პედაგოგები ამოწეული, ყოველს დიდი რაოდენობით დაწყებით კლას პედაგოგები ღებულობენ მონაწილეობას და სამი დღის მერე დაიწყება გასტორების პროცესი. ვარ სერტიფიცირებული აღონ მაღალ საფეხურზე მე-12 კლასში და გავდივარ წეს დაწყებითების საგანზე ქართულში კონკრეტულად ქართულის ჩაბარება მინდა გადაწყვიტე დავაგროვო კრედიტები ამით და კიდე უფრო ავიმაღლო პროფესიონალიზმი. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენლებმა პანკისის ხეობის საჯარო სკოლების დირექტორებსა და მასწავლებლებთან მორიგი სამუშაო შეხვედრა გამართეს. ღონისძიება რამდენიმე საათის განმავლობაში კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. პედაგოგებს განსაკუთრებით მასწავლებლის პროფესიული განვითარების ახალ სქემასთან დაკავშირებით სურდათ დამატებითი ინფორმაციის მიღება. მათ ყველა კითხვაზე მიიღეს პასუხი და ასევე მიეცათ შესაძლებლობა მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით თავიანთი მოსაზრებები და შენიშვნები გამოეთქვათ. მორიგი რეგიონალური შეხვედრა ჩავატარეთ პედაგოგებთან პანკისის ხეობაში. რამდენადაც სქემის დანერგვა აქტიურ ფაზაში შევიდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკავშირს. თვითონ მასწავლებლებისაგან იმის გაგებას, თუ რა მუშაობს კარგად დანერგვის პროცესში, რამ შეუქმნათ მათ გარკვეული დაბრკოლებები, როგორი რეკომენდაციები გააჩნიათ. შეხვედრა იყო ძალიან გახსნილი, გულღია საუბრის პროცესში გამოიგოთა. ყველა საერთო სურვილი რომ დაიხვეწოს ეს პროცესი და რაც მთავარია, საკლასო ოთახში ქონდეს საუკეთესო შედეგები. ესეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს პედაგოგებისათვის. უშუალო ურთიერთობა ძალიან ხელს უწყობს შემდგომ ნაყოფიერ მუშაობას, შემოქმედებით მუშაობაში ნამდვილად გვეხმარება. The Western Conference front court results, Zaza Pachku, Leah? What is the population of Georgia, not the state of Georgia, the country of Georgia? What is the population? Უცხოელი ჟურნალისტები საქართველოს მასშტაბებითა და მოსახლეობის რაოდენობით განსაკუთრებით მას შემდეგ დაინტერესდნენ, რაც ზაზა ფაჩულია ამერიკის ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის ყველა ვარსკვლავის თამაშის შესარჩევ შუალედურ ეტაპზე მერვე ადგილას აღმოჩნდა. 12-დან 14 თებერვლამდე ქალაქი ტორონტო კალათბურთის მოყვარულებისა და არამარტო მათი ყურადღების ქვეშ მოექცევა. საქმე იმაშია, რომ სწორედ აქ გამართება ყველა ვარსკვლავის თამაში. იმისათვის, რომ წარმატებულმა კალათბურთელებმა ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღონ, ხმების გარკვეული რაოდენობა 18 იანვრამდე უნდა დააგროვონ. პირველად ქართული კალათბურთის ისტორიაში ყველა ვარსკვლავის თამაშზე მოსახვედრად ქართველი სპორტსმენი იბრძვის. იმისათვის, რომ პარკეტზე ზაზა ფაჩულია გამოვიდეს, საჭიროა ქართველი ცენტრი სამეულში მოხვდეს. ამ იდეამ უკვე ერთი თვეა სრულიად საქართველო გააერთიანა. განურჩეულად ასაკისა სპორტული ინტერესებისა თუ შეხედულებებისა, გულშემატკივრების სოციალური ქსელების მეშვეობით კალათბურთელს აქტიურად აძლევენ ხმას. როგორც თავად ამბობენ, ქართველი ცენტრი წარმატებას იმსახურებს და მიზნის მისაღწევად მაქსიმალურად იაქტიურებენ. გულშემატკივრობ ზაზა ფაჩულიას ალსტარში, ძალიან გვინდა რომ მოხდეს სამეულში დაითამაშოს და ყოველ დღე რა თქმა უნდა წერთ ფეისბუქზე სტატუსს. მთელი გულით გულშემატკივრობ ზაზა ფაჩულიას, ყოველ დღე ვცდილობ რომ ფეისბუქის საშუალებით ხმა მივსვედა. არა მარტო მისი, ალბათ მთელი საქართველოს წარმატება იქნება თუ ის ოლსტარში მოხვდება. ფეისბუქის საშუალებით ხშირად ვაძლევ ხმას და რავი, სურვილი მაქვს რომ გავიდეს და მაქსიმალურს ვაკეთებ რომ გავიდეს. ზაზა ფაჩულიასთვის ხმის მისაცემად რამდენიმე ხერხი არსებობს. ყველასთვის ცნობილია, რომ სოციალურ ქსელ ფეისბუქზე სტატუსის NBA ვოუტ ზაზა ფაჩულიას დაწერა დღეში მხოლოდ ერთხელ შეიძლება. საქართველოს ნაკრების კაპიტნისთვის ხმის მიცემა Google-ის მეშვეობითაც არის შესაძლებელი. საძიებო სისტემაში NBA ვოუტ მაუსს უნდა ჩაიწეროს და მარტივ ინსტრუქციას მიყვეთ. საკუთარი არჩევანის დაფიქსირება საიტ vote.nba.com-ზე შეგიძლიათ. ზაზა ფაჩულია ამჯერად დალას მავერიქსის ღირსებას იცავს. მიმდინარე სეზონში ქართველმა ცენტრმა 19-2 დუბლი მიითვალა. ამ მაჩვენებლით იგი სუპერლიგის ხუთეულში შედის.